ჩვენი გუნდისთვის ამ თული თამაში არა აქვს მნიშვნელობა საფრთხესთან, იმიტომ რომ პრაქტიკულად 20 სექტემბერს დავიწყეთ ვარჯიში და შემდეგ უკვე გვემატებოდა და შემადგენლობა და 10 დღეა რაც ამ შემადგენლობით ვარჯიში. ამიტომ ძალიან თული არის რა, დალაგებული თამაში, ნორმალური თამაში, თვითონ პირველი წრე ყველასთან ძალიან ჩვენი პოტენციის სადღაც 60%-ს უნდა მივახვდეთ, ანუ მეორე წრე და მოკლე პირდები რომ შემოდგივდეს, რომ ეს გუნდი უნდა იყოს ძალიან ძლიერი და საჩემპიონო ამბიციით 65 დაუბარავად უნდა. და ასევე სოხუმის მიმართ მინდა ვთქვა იგივე, მე ვთქვი ქუთაისთან სოხუმის აგება იყო შემთხვევითი, როგორც იგივე პრობლემა გალბათაჟო ქუთაისთვის. ასევე მთავარ კონკურენტად მივიჩნევ სოხუმს, მიუხედავად დღევანდელი გამარჯვებისა. ძირითადად ბიჭებს მინდა დიდი მადლობა გადავუხადო, იმიტომ რომ არიან პროფესიონალები თავისი საქმის და ბოლო მეოთხეში სადაც სათამაშო იყო დაცვის ხარჯზე ითამაშეს. და მადლობა ლაშას გუნდის ხარჯიდან, როგორც ამბული კაპიტანი და ჩვენი პირველი ოფიციალური თამაში იყო და ეს იყო. ეს არის ბიჭების გამარჯვება ძირითადად, ჩემი ნაკლები იყო. ოფიციალ დინამოს გამარჯვებას მოგვაპირისპირა მინდეს. Eu mă gândesc la selecția Misa-Chimiri, Zanta Misa-Chimiri, Misa-Chimiri, Agent Ambiția, Ulopolis. Avem ținale din maratonii, în care au fost în jurul Islamului, și în locul ținei de zi, în jurul Islamului, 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 în მინდა ვთქვა, რომ სოხუმმა ყველაფერი გააკეთა. ეს კარგად ითამაშა ბიჭებმა იმწოლის და მშვენიერი გუნდია. რაც შეეხება დინამოს, ვეთანხმებ ბოლოს მთავარმწვრთნელს, ახალი შეკრებილი და დინამო, მე ვფიქრობ, რომ შეთამაშება გვაკლია, იმ შეცდომით და მიუხედავად რაც იყო დღეს, გავფიქრობ, ერთ საუკეთესო გუნდი უნდა ჩამოყალიბდეს. ყველაფერი გააკეთეს ბიჭებმა სულელა და მთლიანად დინამოს ორგანიზაციას მინდა მიულოცო პირველი გამარჯვება. Da, o pic rom, pe la care zgau pe trends, rom, es, bogeri, vida, zentes. Da, vei să duci tot, au pic rom, de rom. Well, it was a good game. Dinamo is a very good team. You know, it was close to the end, and you know, they hit some real big shots. But I think overall, it was a good competitive game. But, you know, when you bet a good team, hit good shots, you know how to take the game away. So, we just got to come out and play better the next game.